გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე mid ფუნქცია, რომელიც გაძლევთ საშუალებას კონკრეტული ტექსტიდან ამოჭრათ შუა ნაწილი. შუა ნაწილი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს პირველიდან რაღაც გარკვეული რაოდენობის სიმბოლოები, ბოლოდან გარკვეული რაოდენობის სიმბოლოები, უფრო სწორად ჩუიდან ბოლომდე გარკვეული რაოდენობის სიმბოლოები და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ რა დავალება გვაქვს. პირველი დავალება გვაქვს ამოვიღეთ მესამე სიმბოლოდან ორი სიმბოლო. ამისათვის ფუნქცია midi ასე გამოიყურება, თუმცა ჩვენ დავწეროთ ჩვენით. ფუნქცია midi გამოვიძახოთ, გავხსნათ ფრჩხილი და გამოვიძახოთ fx და როგორც ხედავთ, არის მოცემული სამი ველი შესავსები, სამივე სავალდებულოა. ტექსტში მივუთითოთ ax, start number-ში მივუთითოთ ორიანი, რაც იმას ნიშნავს, რომ მეორე სიმბოლოდან, ანუ ჯორჯის სიმბოლოდან, მესამე სიმბოლოდან უფრო სწორად გვინდა, ანუ მესამე სიმბოლოდან, ანუ O-დან ამოვიღოთ number of character-ი 2, ანუ რამდენი სიმბოლო და პასუხი იქნება OR, ანუ ესე იგი G გამორჩება, შემდეგ ORGE-დანაც OR-ს აირჩევს. ოკეი, და აი მივიღეთ ასეთი პასუხი. მესამე სიმბოლოდან ორი სიმბოლო. რაც შეეხება შემდეგ დავალებას, გვაქვს უკვე ამოვიღოთ მეორე სიმბოლოდან ხუთი სიმბოლო. მოდით ვნახოთ MID, MIDI, FX და მივუთითოთ აქ უკვე B6 და გვეუბნებიან, რომ გავაკეთოთ მეორე სიმბოლოდან ხუთი სიმბოლო. ოკეის ვაწვევით და აი მივიღეთ ასეთი პასუხი და რაც შეეხება აქაც იგივენაირი დავალება გვაქვს, ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე მესამე სიმბოლოდან ხუთი. და ვნახოთ ისევ MID, გამოვიდა ფუნქცია fx, მივეცით, მივუთითეთ მაგალითად აი ეს უჯრა C6, შემდეგ number of characters-ში 3 და ქვემოთ 5 და მივიღეთ ასეთი ტექსტი. მადლობა ყურადღებისათვის.